ციცო, ბესო კალანდაძის ნიუსი ვნახე ჩვენ სტატია, სადაც შენთან თანაცხოვრება მოიხსენია შავ ლაქად ცხოვრებაში და სანამ ბესოს დაურეკავთ, გვაინტერესებს შენი შეფასება, აი რა შავ ლაქაზეა საუბარი. არა, შავ ლაქას ალბათ ეძახის, მე ესე ვფიქრობ იმას, რაც ჩაიდინა თვითონ, აი ეს შავი ლაქა რო დატოვა თავის ცხოვრებაში და რა ჩადენაზეა საუბარი? აი ჩემი ნივთები ადგა და მის ცოლს აჩუქა, მაგრამ იმ სტატიაში აჩუქა მოიპარა, ანუ? ხო, რა აი, ნივთები? ხო და მის ცოლს აჩუქა, ეს საიდან ვიცი, დედა ბრილიანტები და ოქროულობა. ამ ხარს თუ ვიღაცა ძარცვავს. ხო, ახლა რა შეასაქმე, აი ია, ციცო ისე ყველა შენ როგორ გძარცვავს? იქ ია იყო, ბესო იყო. მაგრამ კი არ იამ კი არ გამძარცვა, უბრალოდ შემაწერა, რა რა შემაწერა. ნეტე ეხლა რამე თუ აქვს ძვირფასი ჩაგვამბაროს რომ რამე თუ გაქვს ძვირფასი, შეგიძლია ხა ჩაგვაბარო და მივხედავთ მე და თამაზ და შეგინახავთ თუ რამეა. მოიცადე ეხლა იმას, ხო შემეკითხე რა. კი. სტატიაში არა ყველაფერი წყვილი, როგორც ყველაფერი წყვილი იყო ყველა სტატიაში. ჩემი ცოლი, ერთავის ცოლი არ არის, ხელი არ აქვს მოწერილი, ეგეც წყვილია. ხო. და რაც მე თავი მახსოვს, სულ დასცინოდა მაგას, რომ ტურფას ეძახდა და რას გახსოვდა, თავხედიაო და სცემდიო ფეხებითო და ხელმოტეხილი გიფსით დადიოდაო და რაღაცაო. მე რო წერს 40 წელია, 35 წელი ერთად ცხოვრობ და ეს როგორ გონია ეხლა მე ცოლი ვიყავ, 5 წელი ერთად ცხოვრობდი და მანამდე 3 წელი კიდე ერთად არ ცხოვრობდნენ ეგენი, ასე დაწერა განცხადებაში. განქორწინების რომ მე და ჩემ მეუღლე არ ცხოვრობთ ერთად. ხო, მაგრამ შავი ლაქა, შავ ლაქაზე რო არის საუბარი? რა შავი ლაქა თვითონ ჩაიდინა ეს დანაშაული და ის არის მაგის შავი ლაქა. ეს მაინტერესებს რომელ ეტაპზე ვიყავი მე შავი. ანუ თქვენ ქორწინებაში იყავით თუ არ იყავით ოფიციალურად? კარგი, რა ხუმრობ, აბა რა ვიყავი? რამდენი წელი იყავით ქორწინებაში? ოფიციალურად 39, ანუ 6 წელი ქორწინებაში ვიყავი. და მართალია ის ამბავი, რომ ბესო კალანდაძე, როდესაც თავის მეუღლესთან იყო ურთიერთობაში, ამავდროულად თქვენთანაც ჰქონდა ურთიერთობა. ჩემთან ურთიერთობა რას ნიშნავს? ჩემი ქმარი იყო, გაშორდა იმას და ჩემი ქმარი იყო ურთიერთობა მექნებოდა ქმართან, აბა რა იქნება? ხო და აი თქვენთან პარალელურად ჰქონდა თავის მეუღლესთანაც ყოფილ. აი, ირკვევა ისე წერს ამ სტატიებს, რომ ეხლა ირკვევა, რომ იმასთანაც ყოფილა და ჩემთანაც ყოფილა, ანუ შვედსკა ეს წინი ამ მქონია, რა ვიცი მე. ანუ თქვენი ბრილიანტებიც აქეთ-იქი დაგრიალებდა. ერთი სახლიდან მეორეში. მე შენ მიყვარხარ ჯერ ამას, მე იმას. ამისი იყო. როდის ვიყავ, შენ როგორ ფიქრობ მე როდის ვიყავი შავი ლაქა? მაშინ როცა ცოლს გაშორდა და მე შემირთო ცოლად, მაშინ როცა ციხეში ჩასმა და მეუვლიდი და შეიძლება ციხეზე ხო არ აქვს საუბარი, ციხეზე, რო ციხეში რომ მოქ. ციხეზე აქვს საუბარი, მე ციხეში საცოდავი შემეცოდა დედამისმა რომ ითხრა რომ აშანტაჟებს ისკალი შვილებს დაგიხოცაო და ყოველდღე.